Trem şutobisa. Ага მოგე სალმებით ყველას და როგორც შეგვირდით, ვიწყებთ არბოს წმინდა გიორგის სამრევლო საკვირაო სკოლის ფუნქციონირებას და დღეს გვექნება პირველი საუბარი. საუბარი შეეხება და იქნება მოკლედ შესავალი, დღეს შესავალი იქნება და რა მინდოდა, ანუ რა საუბარი მინდოდა რომ გამოგცხადო რომ პირველ რიგში ადამიანმა უნდა გაამართლოს შენი არსება, აი რატომ კეთდება ეს ყველაფერი. Tu es artkı da, rato rasacı roeba amisi da ubralot şen, tuliro şen ginda asega ke tu es, anu tavist tavat aset midgomas kovul tu işe agatsa dapr koleba akhomeda, polomde misula şe uzlebeli. Ubralot ha mizani rari, saha çöni mizani raunda yukozda rari çöni zogadat stavlebis tavari komponenti. Es aris adamyanis şinagani სულიერი სიმშვიდე. ანუ ჩვენ ვაკვირდებით სამყაროს, რომ სამყაროში ადამიანს უჭირს დღეს ადაპტირება საკუთარი ცხოვრებისა და მოკლედ უამრავი სტრესი არსებობს, უამრავი ისე იგი მწუხარება, წუხილი, რომელიც გადაულახავს გუდეთ იქცა ადამიანისთვის. ეკლესია მუდმივად ადამიანს ისე იგი თავისი არსებობის მანძილზე ყოველთვის თავაზობდა ადამიანს რაღაცა აი შინაგან სიმშვიდეს და იძახდა რომ ჩვენს გარშემო იმიტომ არის რაღაცეები ცუდად, იმიტომ არის ჩვენს გარშემო რაღაცეები არასწორად და ტკივილი, ამიტომ არის ეს ყველაფერი მომდინარეობს ადამიანის შინაგანი ცხოვრებიდან. თუკი ადამიანს შინაგანი ცხოვრება აქვს მოწესრიგებული და მას აქვს ჰარმონია, შინაგანად მას აქვს რაღაცა სიმშვიდე გააჩნია, მაშინ ასეთი ადამიანი მის გარშემოც იგივეს ქმნის, ანუ სიმშვიდეს ქმნის თავისთავად. ეს ემჩნევა ადამიანს და მის ცხოვრებას, ეს ემჩნევა ჩვენს ოჯახებს, სადაც ჩვენ ვართ, ეს ემჩნევა მოკლედ სოფელს თუ ქალაქს, სადაც ადამიანი ცხოვრობს და საბოლოო ჯამში ემჩნევა სახელმწიფოს და ზოგადად კაცობრიობას, იმიტომ რომ ერთი ასეთი ადამიანის ყოფნაც, რომელიც შინაგანად არის მოწესრიგებული და გაწონასწორებული, დიდი ისე იგი განძი არის ადამიანებისთვის. იმიტომ რომ მე მაგალითად როცა შევხვედრი ვარ ასეთ ადამიანს, ჩემში აი საოცარი შტაბიჭდილება დაუტოვია ამ ადამიანის შინაგან განწყობას. აი მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა აი ისმენს ესეთი ადამიანი ბევრ უარყოფით ინფორმაციას, უყვებიან იმას, ამას, რაღაცა როგორ დაძაბულია ყველაფერი, აი რაღაც შინაგანი ის გააჩნი ამა და ასეთ ადამიანებს გააჩნიათ ეს შინაგანი სიმშვიდე, რომელსაც ვერანაირი ამ წუთის სოფლის ქაოსითა და იმით ვერ შეანგრევ და ეს საოცარი განცდა არის. აი ეს გააჩნია მოკლედ საზოგადო, ანუ ეკლესია ზოგადად და ეკლესიის სწავლებას. ამიტომ ახლა ჩვენი ეს საუბრები მინდა მიმართული იყოს ამისკენ, რომ ანუ რა არის ზოგადად აი საეკლესიო ცხოვრება რა არის. საეკლესიო ცხოვრება არის სწავლება ზოგადად ღმერთზე. საეკლესიო სწავლება არის ისე იგი ცოდნა და სწავლება ადამიანზე და როგორ ხვდება ადამიანი ღმერთს და მე რა მოძდის ადამიანს. ანუ ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ მთელი საღვთისმეტყველო კორპუსი რაც ჩვენ გაგვაჩნია, ასეთ ჩვენ სახარებიდან დაწყებული წმინდა წერილიდან მთელი სწავლება არის იმისთვის, რა პირობები არის, რომ ადამიანი შეხვდეს ღმერთს და მერე რომ შეხვდება ადამიანი ღმერთს, რა მოძდის ადამიანს. ეს უმნიშვნელოვანესია, რომ ვიცოდე, რომ მთელი საეკლესიო სწავლება არის აგებული ამას, ღმერთისა და ადამიანის შეხვედრას. და მე რომ შეხვდე ადამიანი, ანუ ღმერთს რომ შეხვდე, მე უნდა მქონდეს ცოდნა ღმერთის შესახებ, ანუ უნდა ვიცნობდე, როგორც მაცხოვარი ძაღლის გახსოვთ, ქრისტე უნება თავის მოციქულებს, რომ ისე იგი ვინ გონია მე კაცო, ადამიანებს ვინ გონი ვარო და ისინი ეტყვიან, რომ ზოგშო წინასწარმეტყველი გონი ხარო, ზოგშო რაღაცა იოანე ნათლისმცემელი, რომელიც კუდრეთით არის აღდგომილი, ანუ ძველი და აღთქმის მართალი ადამიანი ესეთი და ფალი უნება საოცარ სიტყვას, თქვენ ვინ გონი ვართ მე, ანუ თქვენ მითხარით, თქვენ რას ფიქრობთ ჩემს. აი ეს უნიშნელოვანესია, რომ ადამიანს ჰქონდეს ცოდნა ღმერთის შესახებ, რომ ღმერთი ვინ არის, როგორ არის, ანუ და რა პირობები არსებობს იმისა, რომ მე მასთან ვიურთიერთობ და მე როგორი უნდა ვიყო ამ შემთხვევაში. ამიტომ მთელი სწავლება, ისა ეკლესიო სწავლება მინდა გითხრათ, რომ არის აგებული იმაზე, რომ ღმერთმაც თავისი თავი წმინდა წერილში ამით გამოგვიცხადა, რომ დაგვენახა. ღმერთი არის მეტაფიზიკური არსება და ის მიღმიერია, სამყაროს მიღმიერია, მაგრამ ამავე დროს ის მოვიდა და დაგვენახა და გვითხრა, რომ აი ის რაც შეიძლება თქვენ იცოდეთ
მან ყველაფერი გამოგვიცხადა. 64 ისე უმდგომარეობაში გამოაცხადა, ამაზე ჩვენ გვექნება ბევრი საუბარი. 64-ში ადამიანის შექმნა და გამოუცხადა საკუთარი თავი და დაცემის მერეც არ დაქტოვა. Ანუ წმინდა წერილი მოგცა, ძველი აღთქმის სწავლებაც მოგცა ზოგადად და ჩვენ ვაკვირდებით ო ბიბლიაში როგორ ღმერთი მუდმივად ადამიანის გვერდით არის და მით უმეტეს ახალ აღთქმაში უკვე მოხდა, ისე იგი წარმოუდგენელი ადამიანის გონებისთვის ეს იყო ღმერთი მოკლედ განკაცდა, განხორციელდა და ჩვენაირი გახდა, ანუ ადამიანი გახდა, რომ უფრო ადვილად შემოსულიყო ადამიანთან კომუნიკაციაში. Onda ამიტომ აი მთელი ეს სწავლება არის, ანუ დღე ჩვენი ეს ისე იგი გზა იქნება დავარქვი ასეთი სახელი, რომ სულის მოგზაურობა ჭეშმარიტების ძიებაში. ანუ ადამიანმა თუ კი არ იპოვა ის საყრდენი ჭეშმარიტება, რასაც ის დააყრდნობს საკუთარ ცხოვრებას, შეუძლებელი ეს მუდმივად იქნება, ისე იგი მისი მართვა და მისი სხვადასხვაგვარად ისე იგი გამოყენება, ესე რომ ვთქვა, სხვადასხვა მიმართულებით არის შესაძლებელი. თუ კი ადამიანს არ აქვს რაღაცა სიმყარე, საფუძველი თუ არ გააჩნია ადამიანს, აი წმენ არის საოცარი საფუძველი, ესეთი ჭეშმარიტება არის, რომელიც მართლა საოცარ სიმყარეს აძლევს ადამიანს და შეუძლია ადამიანმა რომ საკუთარი ცხოვრებაზე აიღოს კონტროლი ხელში. ანუ აი იგზნოს ის აი ღმერთთან ერთად ყოფნის შემთხვევაში იგზნოს ადამიანმა საკუთარი აი საკუთარი თავი რო ხელში უჭიროს. აი დღეს ადამიანები ეს აქვს დაკარგული ადამიანებს რომ ძალიან მარტივად ექცევიან ვიღაცის ზემოქმედების ქვეშ. ვიღაცის ნაზრებისა, ვიღაცის ნაფიქრალისა, ვიღაცის ავტორიტეტების ისე იგი ზეგავლენის ქვეშ ექცევიან და დაბნეულები არიან ადამიანები. ამიტომ აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მორწმუნეები რას ვთავაზობთ ადამიანს? აი ჩვენ როგორები უნდა ვიყოთ? როგორ უნდა შევქნათ ჩვენ ეს ბაზისი და ესე რომ ვთქვათ საძირკველი, აი ქვაკუთხედი, რომელზე როგორც ქრისტეზე რო არის ნათქვამი, ხო? ქვაკუთხედია რომ დავიდოთ ქვაკუთხედი და ეს იყოს მყარი საფუძველი იმისა რომ ჩვენი რწმენა მოკლედ იქნეს დაშენებული. ამიტომ აი ეს ამიტომ დავარქვეს რომ ჩვენი სული ახლა ჩვენ ამ საუბრებით შევეცადოთ მომართოთ ჩვენი სული და ვამოგზაუროთ აი ამ ჭეშმარიტების ძიებაში. ანუ ღმერთის ძიებაში, ძიებისკენ უნდა წავიდეს მოკლედ ზოგადად ადამიანი. ახლა მე მინდა კიდე რა ვთქვა რომ რაზე ჩვენ ვისაუბრებთ ამის გაგება ამას იძახის მოკლედ იოანე დამასკელი. რომ ნებისმიერი დღესასწაულებიო და საეკლესიო სწავლებაო უმეტეს შემთხვევაში და უმთავრესად არის ეკუთვნისო მორწმუნე ადამიანს. ანუ იმას ვისაც გადაწყვეტილი აქვს რომ აი სული ამოგზაუროს ჭეშმარიტების ძიებაში. მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანი ჩაწუდება, ანუ მიწუდება ღმერთს, ანუ ღმერთს და ღმერთის მიწუდება ხდება სულიწმინდის მადლით. იმას რასაც თვითონ ღმერთი გვაძლევს. ამიტომ ახლა მე აი ამ საუბრები რომელიც იქნება ხშირად ადამიანები არიან ხოლმე რომ უბრალოდ რაღაცა ინტელექტით, ხომ ვიხდი თავისი გონებით, რაციონალური აზროვნებით შეეცდებიან რომ აი ამაში ჩაწვდნენ. რაღაცას მიხვდებიან ისინი, მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი ეს საუბრები არის ცოცხლდება მხოლოდ იმ ადამიანში რომელიც თან ცხოვრობს სარწმუნოებრივად. ანუ თუ კი მე აი ხვდით მარტო მოვდივარ და აი ამ საუბრებს ერთადერთი უსმენ და მოკლებული ადამიანი ლოცვას პირად სულიერ ცხოვრებას და ის მოკლედ არაფერს არ აკეთებს სარწმუნოებრივი ცხოვრებისათვის და ცხოვრებით არ ცხოვრობს, ის ვერ მიხვდება ამას. ის ანუ აქ საუბარია რაზე, იცი, შინაგან განცდაზე. ეს ჩვენ სკოლარული საუბრები არ გვექნება, აი მხოლოდ და მხოლოდ რომ აი ღმერთი არის, მაგალითად ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე რომ ღმერთი არის სამება და როგორია სამება, რომ უშობელია мама და შობილია ძე და გამომავალია სულიწმინდა. ანუ ამაზე კი არ ვისაუბრეთ. ეს გასაგები ამას წიგნში ამოიკითხავ ადამიანი, ამას რა თუნდა ხა ჩემი საუბარი რაში ჭირდება ამას. მაგრამ ჩვენი ეს საუბრები იქნება უმეტეს შემთხვევაში რომ ჩვენ აი სულმა გაიღვიძოს ჩვენ მაშინ ან მაი სული რომელიც არის ჩვენში აი თითქოს ჩამალული. აი როგორ არის იცი გულში აი ჩვენს შინაგანში ბევრი ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე ბევრი არასასარგებლო ნივთი აყრია ზედ. აი ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე ჩვენი მორწმუნე ადამიანის სულს აყრია არასწორი და არასასურველი და არასასარგებლო არაფრის მომცემი ნივთები ზედ. აი რამე როგორ გითხრათ ეგ
ნიუტს რომელიც შეიძლება იყოს ესეთი აი ოქროს ნიუტი ანუ ძვირფას ნიუტს რო დადებს ადამიანს ზევიდან დააყარო რაღაცა ისეთი აი გამოუსადეგარი ნიუტები 100 არის ჩვენი სარწმუნოება და ჩვენი სული 100 არის მოქცეული ამ იმაში ახლა ჩვენი საუბრები ზუსტად ეს იქნება რომ როგორმე აი ეს არასწორი ნაწილები ეს არაგამოსადეგი რაღაცები გადავყაროთ გვერდზე და გამოჩნდეს ის რაზეც ჩვენ მოკლედ აი ის სახარებისეული ის მარგალიტი და სახარებისეული ის განძი რომელიც სიგავში არის ხო დაფლავო ადამიანმაო და ყველაფერი გაყიდაო რომ უნდათ ეგადგილი ეპოვა ეგადგილი ეყიდა რომ აი ეს განძი მასთან ყოფილიყო ეს სული არის ადამიანის სული არის უბრალოდ ეს განძი და თუკი სულს იპოვი ადამიანი და მე ამ სულს მithumetes აი შემდეგი ეტაპი უბრალოდ ეს არის ეკლესია როგორც მკურნალი სულს რომელსაც აღმოაჩენ შენ და მიხვდები რომ ის რამდენად არის დაზიანებული შემდეგ იწყებ მის მკურნალობას და აი სულის მკურნალობა თავისთავად მოიცავს უბრალოდ აი ამას რომ ადამიანი შემდეგ წეღან რაც თქვით მიზნად მიზანი რაც გვაქვს ჩვენ რომ ადამიანის სული თუკი გამოჯანმრთელდა და ადამიანის სული თუკი რაღაცა აი სულიწმიდის მადლით განიკურნა მაშინ აი ხვდები ჩვენ საოცარ შედეგებს აი საოცარ ადამიანს ვიღებთ რა თქვენ ვერ წარმოიდგენთ უბრალოდ რთულია ჩვენთვის წარმოსადგენად მაგრამ აი ეს ადამიანები იყვნენ წმინდანები ხო ადამიანები რომლებიც წმინდანები მაგრამ კიდევ ვიძახ ჩვენც ამ გზას გავდივართ ჩვენც მიდივართ სიწმინდისაკენ ანუ სული სიწმინდისაკენ მიდივართ რა ხა ვიღაცას თუ კი ეს რაღაცნაირად როგორი ისა აქვთ ეს დამოკიდებულება ხომ აი რა წმინდანობა და ჩვენ რა და ჩვენ ესე ვცხოვროთ არა ეს არის ტყუილი ჩვენ ვართ ამისთვის მოწოდებულები პირდაპირ სახარება გვეუბნება რომ იყავით სრული როგორც მამა თქვენი ზეციერი არის სრული ჩვენთვის მცნებაა ეს ქრისტეს მცნებაა რომ დამთავრებულია ჩვენ უნდა ვეცადოთ ამისთვის როგორ გამოგვივა რანაირად გამოგვივა რა მოგვეცემ ამ ცხოვრებაში რისი საშუალება გვექნება და უფალი როგორ შეგვეწევა და რანაირად განხორციელდება ეს უკვე ღვთის ხელშია და რა თქმა უნდა ჩვენს შრომაზეა დამოკიდებული მაგრამ ის რომ ადამიანმა ხელები ჩამოუშვა და თქვა რომ იცი რა მოკლედ მაინც არაფერი არ გამომივა მე და ღმერთი რაღაცნაირად იქნებ მაინც მაცხონოს ეს არის ძალიან მცდარი გზა ან ჩვენ უნდა შევეცადოთ ყველანაირად რომ ამ გზაზე მოკლედ აი ამ ვიწრო გზაზე შევეცადოთ რომ მოკლედ გავიაროთ. ამიტომ ეს მეორე ნაწილი ვთქვით უკვე რომ მორწმუნე ადამიანს ხოლო და მხოლოდ მორწმუნე ადამიანს შეიძლება ამის გაგება. ხოლოდ მორწმუნე ადამიანში გაцоცხლდება ის საუბარი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ხოლოდ ის იგზნობს ამას, გამიგეთ? უბრალოდ სხვა შემთხვევაში იქნება ინფორმაციული რაღაცა მომენტი, სადღაც შეიძლება ადამიანმა უსმინო, მაგრამ მეორე ვეღარ შეძლებ, ამიტომ რომ ძნელია ძალიან გაიგო ის, რაც ესე იგი ცდება სკოლარული მას, სკოლარულ გულისმა უბრალოდ წიგნიდან ამოკითხული სწავლა, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ასევე გამოცდილებაზე, რომელიც მოკლედ ეკლესიას და მართლმადიდებლურ ესე მართლმადიდებელ ეკლესიას და მართლმადიდებელ მამათა სწავლებაში მოკლედ არის ჩადებული, ხო? ეხლა თავი რაც არის, ხო? დავასახელეთ, აი მეორე რაც არის, ეკლესია როგორც კურნალი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ მოკლედ ეკლესიის ერთადერთი დანიშნულება, ერთადერთი დანიშნულება და უმთავრესი დანიშნულება არის ადამიანის სულის განკურნება. თუ კი ადამიანი უკეთესი არ ხდება და თუ კი ადამიანი არ იკურნა, მაშინ არაფერს აზრი არ აქვს. ყველაფერი კარგავს მნიშვნელობას. რაც არ გინდა ცოდნა შეიძინო ადამიანმა სულიერი ცოდნა. გახსოვთ ერთი ესეთი ის არის, რომ წმინდა წერილში არის ესეთი რაღაცა, პავლე მოციქული ძახსო. შენი ძახი როგ წამსო ღმერთიო? რეშმაკებსაც წამთ. მაგრამ ისევ ეშმაკათ რჩება ის. ნახეთ რა მხელა სიტყვები არის, ხო? ესე იგი, ანუ ის რომ შენ ღმერთი გწამს და რა მინდა თქვა რომ იმას განაწამს, ჩვენ გვწამს, მაგრამ ის ხედავს. ის ხედავდა მას. მიხვდეთ, ის მის ძალაუფლებას ყოველდღიურად ხედავს, მაგრამ მაინც იგივე რჩება. მაგრამ ეხა ადამიანმა ის რო თქვა რომ ახლა მე ღმერთი მწამს უბრალოდ და რაღაცა ცოდნა შეიძლება ქონდეს, აი ესეთ მაგალითს მოგიყვანთ, ხო? ერთხელ იყო ესეთი გამოცდა მოაწყეს რა. და საღვთისმეტყველო მათი გამოცდა არის და ყველა ზიანეს დიდი ღვთისმეტყველები და გამოცდას უტარებენ ისე იგი სტუდენტებს და ყველა მოკლედ ვერავინ ვერ ჩააბარა რა ყველა ჩაჭრეს და ბოლოს გამოვიდა ერთი და გამოვიდა ბოროტის სული და მისი გამოცდა დაიწყეს ისე იგი რაც კი ამ ღვთისმეტყველებმა დაუსვეს კითხვები ყველაფერზე უპასუხა და უპასუხა კი არა იმაზე მეტი უთხრა რაც იმათ იცოდნენ ამიტომ რომ იმათ ცოდნით იცოდნენ ამან მიხვდით ამან გამოცდილებით იცოდა რაც იყო მაგრამ საბოლოო ჯამში მოხდა ესეთი რამ თორმე ამ იმებში რა ქვია ამ
დიდ თეოლოგებში და ღვთისმეტყველებში უკან იჯდა ერთი მონაზონი უბრალოდ თავისთვის და იესოს ლოცვას ლოცულობდა. Და ბოლოს ასე თქვა, ის მიხვდა, ყველაზე მეტად მიხვდა ის, რომ რაშიც იყო საქმე და ვინ იდგა იქ. Veramı ver mi kuda amas, veramı ver mi kuda, mi kudam kuladam kuladı iş mona zoni, ro vini komisin, anu vini diye de gayik. Da aseti ramet kuarım, misegi, modik argi to dam tarda oys, kula feri vaklar agat sa onu ver çadır esen. Modi ha kula ant kuat o moklet, upalo Yeso Kriste şemit kalem ede, moklet mere davşalot, kuda moklet gakra. Misegi iş arseba gakra mi torum, kuladam kulad masar şey uzlet kuat şemit kale. Ami torum am partavani suli arid zaki şemit kale. Sko evorot iş suli arid am partavne bis, sko anu Deda არის ცოდვისა ამპარტავნება და მისი მოკლედ მამა მთავარი არის მოკლედ რამაც კაცობრიობა დასა 64-ში ეს არის მოკლედ ბოროტის სული რომელიც არის ამპარტავნული სული შეფყრობილი ამიტომ აქ ამის თქმა მინდოდა რომ უბრალოდ ცოდნის მიღება რომ ეხა ცოდნა მივიღე ეს არაფერს არ მოგცემს გამიგე იმიტომ რომ ბევრს აქ ბევრი ცოდნა და მაგრამ ეს მათ ისე იგი მე ვიცნობ ადამიანებს 10000ობით ციგნი აქვს შეიძლება 10000ობით ციგნი აქვს წაკითხული მაგრამ ისე ვისეთები არიან როგორებიც არიან მე ვიცნობ ადამიანებს რომელთა ზეპირათი ციან წმინდა წერილი თითქმის და ფსალმუნები ციან ზეპირათ მაგრამ ნუ ისე იგი ვერ დაელაპარაკები ასეთ ადამიანს ანუ მე კიდევ ვიძახი დღეს არის გავრცელებული ეს მომენტი რომ შეიძლება მეცნიერულად ესეთ ესე რო თქვა ადამიანმა იცოდეს ისე იგი რაღაცა ტექსტები და ის მაგრამ სულიერად ეს ადამიანი ჩვეულებრივად იყო და ამიტომ ჩვენ საუბარი გვაქვს რაზე აი ამას მიაქციეთ ყურადღება რომ სულის მოგზაურობა ჭეშმარიტების ძიებაში გონებისა კი არა გამიგეთ სული გონიერია რა თქმა უნდა გონიერი ნაწილია მასში შედის სულში გონება შედის მასში მაგრამ სულის მოგზაურობა ამავე დროს გონებისა და მთლიანად ადამიანური სულის მოგზაურობა ჭეშმარიტების ძიებაში ამიტომ კიდევ ვიძახი თუ კი ადამიანი უკეთესი არ ხდება სულიერად ყველაფერი გარგავს აზრს ყველაფერი ყველა ჩვენი საეკლესიო აქტივობების ყველაფერი რასაც ჩვენ არ ვაკეთებთ წიგს ვკითხულობ თუ რასაც არ გინდა ვაკეთებდეთ თუ კი მე სულიერად უკეთესი არ ხდები გარგავს ყველაფერი თავის შინარს აი თავისთავად მოკლედ იკარგება შინარსი იმიტომ რომ მოკლედ რისთვის ხო რაღაცა რისთვის აკეთებ ამას ადამიან მაგრო უბრალოდ წამლების სახში მაგრამ არ დალიო და არ გამოჯამთელდა იგივეს გავს ეს მთელი აფთიაქი რომ მოიტანო სახში და ყველანაირი ისო ქონდეს სამლის საშუალება, მაგრამ შენ არ იღებდე მაგას. ხო, ანუ აი პირობითად რო თქვა, ადამიანი რომელიც შეიძლება ზღვაში იხჯობა და მოკლედ ჩამოუშვეს ჟანგბადის მილი. ამ ადამიანმა უნდა მივიდეს და ჟანგბადი ჩაისუნთქოს, ხომ ეთანხმები თუ გადარჩეს. მაგრამ ამ ადამიანმა მსჯელობა რო დაიწყოს ის ირა, ისე იგი ჟანგბადი შედგება ქიმიური ამა და ამ ელემენტებით ის, ანუ მსჯელობა თუ დაიწყო ჟანგბადზე გადარჩება. აზრი არა, უნდა მივიდეს და ჩაისუნთქოს. ჟანგბადი თუ არ ჩაისუნთქვე მოკვდები. ასევე სარწმუნოება სული თუ არ მიიღე ადამიანმა, სული თუ არ გაცოცხლდა, ხო? მოკვდები. სულიერად მკვდარია ამ შემთხვევაში მოკლედ ადამიანი. ამიტომ ეს სარწმუნოებრივი საკითხები აღიქმება მოკლედ იცოდეთ რომ სული და ჩვენი საუბრები ზუსტად არის ამ ერთკენ. აი ეს ორი თევზე და დაიმახსოვრეთ ყველა რომ სული უნდა ვამოგზაუროთ ჭეშმარიტების ძიებაში და ჭეშმარიტება არის ეკლესიაში, ეკლესიაში იგულისხმება ქრისტე ხო მე ვარ ჭეშმარიტება. უფალი ძახის ქრისტე როგორც მისტიური სხეული ხო ეკლესია როგორც ქრისტეს მისტიური სხეული და მოკლედ ის არის როგორც მკურნალი. ამიტომ რომ უფალი რომ მოვიდა ნათლობაში ვკითხულობთ ესეთ იმას ლოცვას რომ რამე თუ ვერ იტვირთე ხილვა თეშმაკისაგან მიმძლავრებული ნათესავი კაცთა. ანუ იმდენად დაკნინდა ადამიანი, რისთვის იყო შექმნილი უფალმა ხო იცოდა? მეფეთ შექმნა, ანუ მეუფეთ შექმნა, სამყაროზე მაღალი არსება იყო, ანგელოსთა ზემოთ იყო არსება. ხატადამს გავსად ხოლოდ ის არის შექმნილი და სადამდე დაეცა? აი სადამდე დაეცა და ამიტომ აი ლოცვაში ზუსტად ვერ იტვირთ, ანუ ის მისი ხატა და მსგავსად შექმნილი ადამიანის ასეთ მდგომარეობაში დაცემა. ხა დღეს ჩვენ კი მოგწონს ჩვენი თავი. დღეს ჩვენ ადამიანს გითხო, მიხვდი თუ კი მე ნახე სულს არ დაუკვირდი და ვერ ვიგძენი რომ მე მკურნალი მჭირდება, ძალიან თვითკმაყოფილი ვარ ადამიანი. ძალიან კარგი ადამიანი ვარ, ხა რა პრობლემა? ძალიან კარგი ადამიანი ვარ და ეს არის პირდაპირ პრობლემა, პირდაპირ აი ასეთი განწყობა ეს არის ამპარტავნული განწყობა და ამპარტავნული განწყობა თავისთავად ბადებს იმას რომ ადამიანს ქრისტე არ ჭირდება იმიტომ რომ არ ჭირდება მკურნალი
Kurnali ვის ჭირდება, ხო? Kurnali ჭირდება ის, ვინც არის ავად, ხო? Ავად ყოფს ჭირდება kurnali. Ამიტომ მთელი ჩვენი აი არ უნდა შეგვეშინდეს დანახვა საკუთარი სულის. Ჩვენ სულს, აი ხა ჩვენ ამ საუბრებით, ხო, ხო მიხდი, ვიღაცამ შეიძლება ძალიან ისე გაშიშულდება ჩვენი სული. Ჩვენ დავინახავთ ჩვენი სულის მანკიერ მხარეებს, ძალიან დიდ მანკიერ მხარეებს და როგორი ადამიანი რო ძალიან ისეთი კარგი ადამიანი ხარ, მიხვდები რომ სულიერად გაქვს ადამიანს სერიოზული პრობლემები, რომელიც არის გამოსასწორებელი. Აუცილებლად გამოსასწორებელი და ის არის სამკურნალო. ხა რატომ უნდა განიკურნოს ადამიანმა საკუთარი თავი? ეს მის კითხვა. Ახალგაზრდა ადამიანისთვის ცოტა გაუგებარია ხოლმე ეს, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის მაინც საბოლოო ჯამში გარდაცვალებასთან. Ანუ გარდაცვალება არის ინდიკატორია ზუსტად ამ ყველაფრის. Იმიტომ აი ავიღოთ ახლა მე ორ მაგალითს მოგიყვანთ. მე ისე იგი ორივეზე შემსწრევარ და ვიცი, ანუ აი გეტყვით ესეთ რამეს. Მე ვნახე ადამიანი, რომელიც თქვათ მორწმუნო ადამიანის გარდაცვალება ვნახე. Თქვენ უნდა გენახათ უბრალოდ ეს ადამიანი აი როგორ ეჯიკავებოდა საკუთარ საწულს. Ანუ იმდენად ისე იგი მოდი, სანამ ამას ვიტყვი გეტყვით. აი სულის გარდაცვალება არის შედარებული როგორც მშობიარე ქალი. Ანუ მშობიარობა ხო არის უფრო ადვილი, მაგრამ არის მძიმე. გაჩნია რა ბავშვის მდგომარეობას, ხო? გარდაცვალებაც ზუსტად გადმოიტანეთ ესე, რომ გარდაცვალება არის სულის გამოსვლა ხორცისაგან. Ანუ დაიმშობა სული ამ მდგომარეობაშია. ისევე გამოდის, როგორათაც აი სიძნელიდან გამომდინარე. თუკი სული დამძიმებულია და არასწორ მდგომარეობაშია, ძალიან დიდი ტკივილებით გამოდის. Ანუ იშვება ძალიან დიდი ტკივილებით. Და თუკი ადამიანის სული არის, აი წეღარას თქვი, ანუ გადაყრილია ზემოდან ეს არასასურველი ნივთები და სული ცოცხალია, ძალიან მარტივად გამოდის. Და აი აქედან გამომდინარე გეტყვით ამ ორ მაგალითს, აი რაც იყო, ხო? ერთი აქ რაც გითხარით, აი დაუნებით, ისეთი იყო, მე შემეშინდა ძალიან. აი შემეშინდა ძალიან, ისეთი იყო გასულა აი ამ ადამიანისა, რომ ესე იგი აი დარჩენა რო გინდა და რო ხვდები, რომ საშინელ მდგომარეობაში ადამიანი, ანუ სული გამოდის ხორცისაგან, მაგრამ ისეთი სიღრმიდან ამოდის და იმდე რაღაცას ტკენს, ხომ უნდა გამოვიდეს იქიდან, იმდე რაღაცას გლეჩს და ტკენს, რომ ხორცი ვერ ითმენს ამას. ეს არის ტკივილი, მართლა ტკივილთან არის დაკავშირებული. Და მეორე იყო ესეთი შემთხვევა, დაახლოებით ესეთი 82 წლის ქალბატონი იყო და მორწმუნე ადამიანი იყო, რაღაცა ლოცულობდა და რაღაც ისეთი სიმსივნე ჰქონდა და ისე იგი ჩავარდა უკვე და მიმდანაც გამოატანეს უკვე, რომ სახში უნდა ყოფილიყო და მიაკითხეს შვილებმა და შვილიშვილებმა მოსანახულებლად, ერთ საათი გაატარეს მათ ერთად და შემდეგ უთხრა, რომ ეხლა გადითო თქვენო და ჩემ ანგელოზებთან დამტოვეთ. ხო და ეს ახალგაზრდები ყვებოდნენ მე, რომ ჩვენ ვიფიქრეთო, ეთყობა ხომ მიხვდი რაღაცა უკვე გარდაცვალება რო ახლოვდება, რაღაც შეიძლება აურია ადამიანმა გონებრივად რაღაცა, რომ ელან ანგელოზებთან ახლა ოთახში წევს ადამიანი რა ანგელოზებთან. ვიღაცამ ჩათვალა, რომ ძალიან გადამეტებული რწმენის ბრალი იყო ეს, ხომ იხდი ნამეტანი რწმენაში გადავარდნილებს რო ეძახიან ხოლმე, ასე რომ მოიხსენიებენ ხოლმე და ნუ ყოველ შემთხვევაში შედეგი იყო ესეთი. ეს ბავშვი ახალგაზრდები გამოვიდნენ და მოუხურეს კარები და დაასკვნეს, რომ ეთყობა ეძინება და ვერ გეუბნება, რომ გადით რომ ეძინება და მოხდა ასეთი რამ, რომ ისე იგი დაახლოებით 10:30-ში შებრუნდნენ უკან რა, მეგონათ რომ თქვა დაიძინებდა და ეს ქალბატონი იყო გარდაცვლილი. ისე იწვა, გასწორება არ დაჯერდა. ხელებიც ჰქონდა დალაგებული, როგორც მიცვალებულს რომ ის მაშვებიან ხოლმე დაასვენებენ ხოლმე, ხელებიც დალაგებული ჰქონდა მკერდზე, ფეხები ჩოულებრი გასწორებული, ანუ ფაქტობრივად სული ისე გამოვიდა ამ ადამიანისაგან, რომ ხორცს არც კი უგზნია. მიხვდით, ნახე, აი ღვთისმშობელზე რას ვიძახით ხოლმე ჩვენ ახლა 28 აგვისტოს ვიზეიმეთ, რას ვიძახით ხოლმე? მიძინება, დაიძინა. აი ეს არის ზუსტად მორწმუნე ადამიანის გარდაცვალება, გავ ზუსტად ამას. დაძინება ამიტომ ქვია, წმინდანებიც ამიტომ იძინებდნენ, გამიგეთ? ტანჯვით კი არ გამოდის ეს ყველაფერი, არამედ გამოდის, მოკლედ რაღაცა იძინებს ადამიანი და ეს მოკლედ მისთვის არის ტანჯვის მომცემია, პირიქით კან თავისუფლდება ამ დროს სული და სულ სხვა რაღაცებზე რაღაცაზე ფიქრობს. ამიტომ აი წეგანეს გითხარით, რომ კურნება, სულის კურნება რა არის? თუკი სული დაზიანებულია, თუკი სული არის მოკლედ ცოდვით და დაწყლულებული, თუკი სული არის ისე იგი როგორ გითხრათ დაავადებული,
სულიერი დაავადება თუ აქ ხო ავადობს ხო სული. აი ეს პროცესი მიმდინარეობს. Და ნახეთ როგორ არის ასეთი სულის არსებობა ადამიანში სიცოცხლეშივე პრობლემას ქმნის. Ანუ მას აქვს აი როგორ გითხათ ისი წინა სამშობიარო ტკივილები. Გაიხსენეთ ხალხი როგორ არის ხო არის რო არის სამშობიარო ტკივილები ხო არის მაგრამ ხო არის ადამ ანუ ფეხძიმე ადამიანი რომელიც წინა სამშობიარო ტკივილები ხომა. Როგორ ძახენ ხომა ესეთი დაახლოებით აი მოვლითი ტკივილი აქვთ ხომა ხო რაღაცა და ანუ არა მხოლოდ ამაზეა სხვა რაღაცაზეც დაავადებებზეც არის რაღაცა აი მოვლითი ტკივილი. აი ეს არის ზუსტად აი ესეთი მოვლითი ტკივილები რომ სადღაც სული გახსენებს უავათავარ. Მაგრამ ადამიანი ამაზე თვალს ხუჭავს. Ადამიანს არ უნდა ამის მოსმენა, გამიგემ, იმიტომ რომ სულის გაგონება არ უნდა, სულზე ზრუნვა არ უნდა, იმიტომ რომ მისი ორიენტირი არის მისი სხეული, მისი ფიზიკურობა, როგორმე მას აამოს, როგორმე მას რაღაცნაირად ისე იგი სიამოვნება მიანიჭოს, რაც სხეულს უნდა მოკლედ ის რომ აღასრულოს, ამაზე მე რა ვისაუბროთ უკვე შემდეგ საუბრებში, ანუ როცა ცოდვით დაცემას განვიხილავთ, რა როგორ დაეცა ადამიანის ამოთხიდან და ცოდვა რა არის, ცოდვის შესახებ როცა ვისაუბროთ, ამაზე უკვე დაწვრილებით ვისაუბრებ, მაგრამ შესავალ ნაწილში გეტყვი ზუსტად ამას, რომ ანუ საბოლოო ჯამში ახალგაზრდისთვის ცოტა გაუგებარია ხოლმე, იმიტომ რომ მისი სხეული ჯერ კიდევ არის ჯანმრთელი, ხო მიხვდით და რაღაცნაირად სახავს მიზნებს, იმედებს, ხომ მიხვდი ესეა, ისეა, მაგრამ დგება მომენტი რაღაცა პერიოდში, სადაც ყველას გვახსენებს საკუთარი სული, რომ მიშველე. ანუ მიხვდი ცუდათ ვარ მიშველე და ამის მაგალითები არის დღეს გავრცელებული, მაგალითად ახალგაზრდებში დეპრესია, ხო დღეს გავრცელებული ახალგაზრდებში მოკლედ რაღაცა ეს ისე იგი ჩაკეტილობა, როდესაც იკეტებიან და მარტორჩებიან და უკვე ანუ აი ეს სულისთვისება არის. ისე ეს არ არის ფიზიკური ტკივილების გამოჩაკეტვა არ არის. მე ხვდით, ეს არის სულის ტკივილის მდგომარეობა, რომელიც ახალგაზრდა ადამიანს ახსენებს საკუთარ თავს. ანუ ნახეთ როგორ არის, ახალგაზრდა ადამიანის თუ კი მიიყვანს საკუთარ სულს, ისე დააზიანებს მოკლევ ხანში. შეიძლება ისეს დასულმა ადამიანმა მასე ვერც დააზიანოს მთელი თავის ცხოვრების მანძილზე. და დღეს ამიტომ არის, აი ახალგაზრდებს ყველანაირად ეცლევა თითქოს ეს საშუალება იმისა, რომ ყველაფერს გემოგაუგონ. დღევანდელი იდეოლოგია ეგ არის, რომ ჩვენ მიდი და გასინჯე, ჭამე თუ რა ვიცი, იგემე და ისიამოვნე და გემოგაუგე და მერე დანარჩენ თუ არ მოგინდა მერე, მაგრამ ეს უკვე ესე არ ხდება, ანუ სული ზიანდება საშინლად რა. ხო და ამიტომ მოკლე ხანში ჩვენი ახალგაზრდები აი დღევანდელობაში იმდენად იზიანებენ საკუთარ სულს და იმდენად დაზიანებულები არიან, რომ მოკლე ხანში მიკვირს ხოლმე 16 მოდიან შობლები, 15-16 წლის ბავშვები უკვე ისა აქვთ, რა ქვია, დეპრესია აქვთ. 15-16 წლის ბავშვ დეპრესია რანაირად უნდა ქონდეს, ხო? პირობითად რო აგო, რა გააკეთა ახლა მან ისეთი, ან რა მიხვდა ისეც? დეპრესია რა არის, ხო? ნერვიულობა რაზე? ანუ ზოგადად ეს რა წარსული სიმძიმე დღეს ვერ ვიაზრებ რა, ანუ რა გავაკეთო და ამიტომ მაშინებს მომავალი. დეპრესიის მდგომარეობა, ანუ ფსიქიკის მოშლა ზუსტად ეგ არის. წარსული სიმძიმე მაწვება, რაღაცა დაშვებული შეცდომები და ეს რაღაც. მე დღეს უკვე გაურკვევლობაში ვარ, რომ რა მომდის უკვე და ისე იგი ცუდათ არის ადამიანი და აშინებს მომავალი რა იქნება. ეს არის თლიანად. მე ვიტყვი ხოლმე, რომ რა განიცადა ესეთი 15-16 წლის ახალგაზრდამ, რომ ეს როგორ გაიარე და რა მოხდა შენ ცხოვრებაში ისეთი, რომ ეს უკვე დადგა შედეგი. ხო? ამიტომ არის ისე იგი, მიხვდით, ამით იმსჯელებ. ჩვენ შეგვიძლია აი მაგალითად აფთიაქში რო შედის ადამიანი, ფარმაცევტ შეუძლია დაახლოებით მიხვდეს რა ჭირს ადამიანს, რა წამალს გააჩნია, რა წამალს ყიდულობს, ხო? თუ ყიდულობს ადამიანი რაღაცა გარკვეული ტიპის წამალს, იცის რომ სავარაუდოდ ეს წამალი რას რისთვის არის. ამიტომ ჩვენ როდესაც ხედავთ ასე ახალგაზრდებს ასეთ მდგომარეობაში და ადამიანებს ასეთ მდგომარეობაში, უდა ვივარაუდოთ, რომ ეს არის მაგის მიზეზი. მიზეზი არის ზუსტად ეს, ანუ შობლებმაც მინდა იცოდნენ, რომ მიზეზი არის ეს. დაშვებული შეცდომები, ამითი გამოწვეული შინაგანი აფორიაქება და ამის გამო შიში მომავალზე. რა იქნება ეხლა, როგორ ვიცხოვრებ, ეს რა დამემართა და მოკლედ ადამიანი მიდის და განმარტოვდება ხოლმე თავისთავად. ამიტომ ეკლესია ყველაზე მეტად ხედავს ამას. აი ყველაზე მეტად ხედავს ადამიანს, რომ აი ახალგაზრდა გინდა თუ დიდი გინდა, რომ ადამიანის სული წარმართველი და მნიშვნელოვანი არის. გახსოვთ სახარებაში როგორ არის, რა მისცეს კაცმა ნაცვლად სულისათვის. თუ უკვე თუ სულითვის იზღვიოთ, რა უნდა შეიძინო ადამიანმა? თუ კი სულს დაკარგავ, რა უნდა იზღვიო? მაგრამ
დღევანდელი ცხოვრება პირიქით არის, ხო? დაკარგეს სული, მთავარია ხორცი იქნება, ხორცი ამება და ხორცი იქნება კარგად და მოკლედ სიამოვნების გამცდელი იქნება და ის წამიერი და წუთიერი სიამოვნება გერჩივნოს მოკლედ რაღაცა მერე არ იფიქრო შედეგებზე, რაც საბოლოო ჯამში აქ დადგება. ეხლა და ბოლო ნაწილზე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება და ამით მოკლედ შესავალი ნაწილი შეიძლება რომ დავასრულოთ. რაზე მინდა გააკეთდეს აქცენტი, რომ სწავლება ეკლესიური ეს არის როგორ გითხათ, იცი, როგორც წამალი. ეს არის ჩვენი, აი მე მჭირს რაღაცა, მჭირდება მკურნალობა და აქ რეალურად მჭირდება მივიღო წამალი. და იმ მთელი სწავლება საბოლოო ჯამში არის აი ეს წამალი, რომ ეს რომ მივიღებ ამ წამალს, მაგრამ გაიხსენეთ როგორ არის. წამალი უნდა მივიღო დროულად, დანიშნულების მიხედვით და იმ რაოდენობით, რაც ადამიანს მოკლედ განკურნავს. ეს არის უმნიშვნელოვანეს. ამიტომ მართლმადიდებლურ ეკლესიას გააჩნია ზუსტად აი ეს გათვლილი, ნაბიჯ-ნაბიჯ გათვლილი კურნალობის პროცესი ადამიანის. ადამიანის სულის კურნალობის პროცესი. აი შემდეგი საუბარი ჩვენ გვექნება მაგალითად სხვადასხვა რელიგიებზე და მე გეტყვით მერე რატო არის დისონანსი, მართლმადიდებლობა იქნება თუ ის რა არის, განსხვავებულობა რა არის რელიგიების, ანუ როგორც მაკურნებელი ადგილებისა რომელიც არის. ამიტომ მართლმადიდებლობას, აი რო ვიტყვით ხოლმე, რატომ იძახის მართლმადიდებლობა, რომ მართლმადიდებლობა მხოლოდ მხოლოდ ჭეშმარიტება და მაცხოვნებელი სწავლება? იმიტომ რომ ის თვლის რომ ყველაზე საუკეთესო ხედავს ადამიანის სულის დაზიანებას და შემდეგ მას გააჩნია სრულყოფილი ნაბიჯ-ნაბიჯ გათვლილი სწავლება და წამალი კურნალობის. გამიგეთ? აი ხა მაქსიმე აღსარებლის იმას მოგიყვანთ, ხო? მაქსიმე აღსარებელი ძახი ზუსტად ამის შესახებ, რომ რწმენა ბადებს შიშს, შიშიდან გამომდინარეობს თავშეკავება. აი და ნაბიჯ-ნაბიჯ გაყევით. მე ამას განმარტებაც ცალ-ცალკე შეიძლება, ხო? რა არის წმენა და შიში თავშეკავებას? თავშეკავება ბადებს სათნოებებს. თავშეკავებული ხარ ადამიანი უკვე კეთილ საქმეებს აკეთებ. გამიგია, თავშეკავებული ადამიანი ყოველთვის ანუ დაკვირვებულია და აუცილებლად ეს ბადებს სათნოებებს. აი კეთილი ხდება ადამიანი თუ კი ადამიანი მოკლედ არის თავშეკავებული და ეს სათნოებები რა არის, ხო? იმედი, მოთმინება, დიცულოვნება, უკვე იმედიანი ადამიანი. თუ კი სათნოება ეს არის, რომ იმედიანია. მერე ამ ასეთ ადამიანს გააჩნია მოთმინება. მოთმენი ადამიანი კიდე დიცულოვანი არის და ანუ შეუძლია მოკლედ ძალიან ადამიანებში აი ეს ის რო თვითონ განიკურნა, ხო? სხვასაც გასცეს და სხვისთვისაც გადასცეს ეს რაღაცა, ხო? და მერე ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მერე გადადის ბადებს უვნებობას. უვნებობა ნიშნავს უკვე რომ სხეული არის დამორჩილებული და აღარ ითხოვს რაღაცა ცოდვას და ცოდვისკენ არ არის და თუ ითხოვს კიდეც ადამიანს შეუძლია ის შეაჩეროს და უვნებობა მერე ბადებს უკვე სიყვარულს, აი სრულყოფილ სიყვარულს, რომელიც ტოლობაში სიყვარული რო დავწეროთ სიწმინდესთან. ანუ ის უკვე აი სრულყოფილ სიწმინდეს ბადებს ადამიანს. აი ესეთი გათვლილი ხა სათითაოდ რო ავიღო და ჩამოთვალოთ, აი ესეთი მაქსიმე აღსარებელი რასაც ვზანებს, ეს არის სათითაოდ გათვლილი ეტაპობრივი ცხოვრება ადამიანის სულისა, რომელიც მიდის საბოლოო ჯამში სიწმინდებს. ეხა ნახეთ როგორი რაღაცა არის, იცით? აი ხშირად ჩვენ გვედავებიან ხოლმე იმაზე, რომ ძალიან მკაცრია თითქოს მართლმადიდებლური სწავლება. ეხა რასთან არის ეს დაკავშირებული? რატო არის, რატო გონიათ ადამიანებს, რომ მკაცრი არის მართლმადიდებლური სწავლება? ადამიანი მართლმადიდებლური სწავლებისთვის არ შეცვლილა. რაც უფრო არ დაზიანდა, მიხვდით, უკეთესი არ გახდა. ხა თქვენ მეტყვით, თუ ადამიანი უკეთესი გახდა? რა, ქრისტეს მოსვლის მერე თქვენ ფიქრობთ, თუ ადამიანი უკეთესი გახდა? ქრისტე მოიტანა საშუალება ადამიანის ცხონებისა. გამიგეთ, მაგრამ ადამიანი პიროვნულად საშუალება იმისა, რომ მან ცოდოს უფრო უარესი შეიძლება გახდა. ხო, აი და ამიტომ ნახე როგორ რაღაცა მართლმადიდებლობა, როდესაც უყურებს ადამიანის ამ დაზიანებულობას, საკუთარ სწავლებას არ ცვლის. შეიძლება ადამიანმა თქვათ მექიმა, რომელიც ხედავს, რომ ადამიანი არის რაღაცნაირად დაავადებული, იმის გამო რომ მას ეამოს და მისთვის ძნელი არ იყოს მკურნალობაში ცვალოს, რო შეცვლი რა იქნება? დაზიანებ ადამიანს, მოკვდება, ის აუცილებლად დაზიანდება ადამიანი.
ამიტომ არ იცვლება ხედვა, ანუ ადამიანის მართლმადიდებელი მართლმადიდებლური სწავლებით ადამიანის ხედვა არ იცვლება. ადამიანი როგორც იყო სნეული დაცემის მერე, ასევეა სნეული დღეს. 7000 ან ბიბლიური წლებით რო ავიღოთ, 7000 ანუ წლის მერეც ისევე არის ადამიანი დაზიანებული. ანუ არ იცვლება ღმერთის ნება იმისა, რომ ადამიანი აცხონოს, არ იცვლება და არც სწავლება არ იცვლება. და ამიტომ ნახეთ, ვიღაცა იტყვის ხოლმე, რომ აი რა რაღაცა ეს, რატო ხართ ესე, ხომი ხდი ამ კაცრად, რატო იცავთ ამ რაღაცას და იცი რატომ არის ეს? იმიტომ რომ აი ამას ხედავ ადამიანი, რომ ნებისმიერი რაღაცის შეცვლა, ნებისმიერი რაღაცის უბრალოდ აი როგორ გითხრა ეს გაუბრალოება, ეს განაუბრალოებს რაღაცა იმას, არამედ ადამიანების გადარჩენა არ გადარჩენის საკითხი არის. ამიტომ არიან წმინდა მამები და ვინც იყვნენ, ანუ შეუპოვრები იყვნენ. ეკლესია ამიტომ იცავდა აი წლების ისტორია, ეკლესიის ისტორია რო ვიღოთ, ამასაც შევეხებით ჩვენ. რატო იყო ესე უკომპრომისო? მეხვდი რომ ჭეშმარიტის სწავლება დაეცო. რატო არის დღესაც რო რაღაცა საკითხებზე, როდესაც ეხება ისე იგი უზნეობას და როდესაც ეხება ცოდვა, შეურიგებელია მართლმადიდებელი ეკლესია. ყოველ შემთხვევაში საქართველოში, ხო? ყოველ შემთხვევაში რაღაც საქართველოს შეურიგებელია ამასთან და მუდმივად იძახის და რომ მოკლედ ეს არის ცოდვა, უზნეობა სარკმეს, უზნეობას და ცოდვა სარკმეს, ცოდვას. რატო? იმიტომ რომ აი ეს კურნების პროცესი ადამიანს არ უნდა მოატყუო, როდესაც მოვიდა რა ჭირს, ექიმ არ უნდა მოატყუო მაგას, რომ ყველაფერი კარგად გაქვს. არ შეიძლება ამის თქმა, ხო? ადამიანი უნდა მიიყვანო, შეიძლება ნელ-ნელა მიიყვანო იქამდე, რომ მიახვედრო, რომ სერიოზული პრობლემა აქვს. მაგრამ და ეგრევე არ მიახალო ადამიანს, რომ შენ ესე ხარ და ისე ხარ, მაგრამ ის რომ ადამიანი მიახვედრო იმას, რომ სნეულია მისი სული და უცილოდ უნდა განიკურნოს, ეს არის მართლმადიდებელი ეკლესიის, აი ამიტომა შეუპოვარ. ამიტომ გახსოვდეთ ყველას, აი თუ კი დღეს გაიგებთ თქვენ საზოგადოებაში, რომ ეს ესია და რატო არის ესე და ეკლესია ძალიან ისე იგი ეძახიან ხოლმე, ისე იგი ძალიან დოგმატური იმებით საუბრობს, ძალიან ისე იგი ის აი აცრია თავის გამონათქვამებში და თავის სწავლებაში რაღაცა თითქოს გარშემო ყავს ეგრეთ წოდება, ეგრეთ წოდებული რა, ანუ რელიგიური ორგანიზაციები და ისინი რომლებიც პირიქით ადამიანს ეუნებიან, ადექი იცხოვრე, რაც გინდა აკეთე, ხომ ხდი, არ არის პრობლემა და სხვათაშორის ადამიანებისთვის ისინი უფრო პოპულარულები ხდებიან ნელ-ნელა, ხო, უფრო მეტად, იმიტომ რომ რა უნდა ადამიანს, თუ კი მე თან რასაც მინდა იმას გავაკეთებ და ისე იგი საკუთარ თავს არ ვეთყვი არაფერზე უარს, არ შევზღუდა და ამავე დროს თან ვიქნები რაღაცა რელიგიური ადამიანის და სადმე მე ესეც მიმიღებენ და არ იქნება პრობლემა, ადამიანს რა უნდა? ეს უნდა ზუსტად. მაგრამ ვის უნდა ხა ადამიანი, რომ ანუ ვის ჭირდება ისწავლება, როდესაც გეუბნებია, რომ იცი რა, შენ ისნეულებს საკუთარ თავს. სნეული ხარ, დასნეულებული ხარ და ცოდვა ასნეულებს ადამიანს. აი ეს ამის მოსმენა არავის არ უნდა. ამიტომ ეხა ეკლესია არ ცვლის ამას. შეიძლება სხვადასხვა მომენტში ცოტა უჭირს ხოლმე რაღაცა გამოუცდელობის გამო, ჩვენი ეკლესია მეთომეტეს ეხა ახალგაზრდა ეკლესია და უჭირს ხოლმე რაღაცნაირად საზოგადოებამდე სწორად მიიტანოს რაღაცა მომენტი და ხში ანუ არის ხოლმე რომ პირდაპირ შეიძლება ეგრევე მკაცრად ითქვას ხოლმე რაღაცა და ადამიანები უცებ ხოლმე ხდი, აი შეწუხდებიან ხოლმე ეგრე როგორ რაღაცა, მაგრამ საბოლოო ჯამში სიმართლეს იძახი. შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ ადამიანთან შეეცადო რომ ცოტა ისე იგი სხვანაირად მიიტანო შენი ის და დაანახო რომ სნეულია, მაგრამ როდესაც ეკლესია ფაქტის წინაშე დგება, აი ფაქტის წინაშე დადგება თუ არა, რომ ამაზე ელაპარაკი, მას უკვე აღარჩება ის და იძახის რომ ეს არის ეს და უკვე ეს ადამიანს არ მოწონს. აი არ მოწონს უკვე ადამიანს. აი ხა პირობითად ვიძახი რა. გამეცნიერულად მაგალითად როდესაც ქალი ისე იგი საკუთარ მუცელში მოკლედ კლავს შვილს, ხო, რაღაც როცა იკეთებს რაღაც ამას აბორტს იკეთებს, მეცნიერებმა მოუარეს, მოუარეს და ლამაზი ფორმულირება შემოგთავაზეს, გამიგე? რაღაცა რომ ისე იგი სხეული და ქალი, ანუ თუ კი ქალის სხეული, ანუ მისი გადაწყვეტილება და ქალის სხეული, ანუ თვითონ წყვეტს რომ მისი ჯანმრთელობა თუ დგება იმას და მოკლედ ძალიან დიდი ფორმულირება მოუწევნეს ამას, მაგრამ ეხლა დგება ეკლესიის წინაშე დილემა. რა დაარქვას ამას?
Ağır metinleri batıyor, savunmaları rögorme şeyumsu bu konu. Adam yazdı esim zapri arut kran. Ho an var idin. Ve sar da esim zapri arut kran. Aklı eklesiye izahir. Rabut kram ya aklı. Adam yaz. Romelsat ama sade. Es ertel ki yara da urcer ki yara. Ramet zalim beurcer aga kete bul. Ho rabut kram adam yaz. Rar ises. Ho da. Bir de bir gage bir tura uygut. Martman de bulur. Savla bir tarih sagutarı şöyleyiz. Kulegoba. Ha rogor mu var o mek adam yaz da rogor utkara ha. Ragat sak iyi şeyle baş hesaba mesi sit koy bir gama una ko magram sabulu camşı ma tu ki minda ga ukurno. Magan unda ga iko sabulu camşı ro ra aris rogor ari dasne ule buli mesi suli amiz gam. Amitom aris ko meklesi ya mokle ta ragat sak armo çenil dres mi tumet es çen sazoga dol baş. İntelligensi ismi var tanu katatse buli ya intelligensi ya uprometa tanu intelligensi ya dravi artsminda ase uçodur vay. Ragat sak iseti adamiyane bimin mudmivat imaşi kutebiyen ay sahibi romle biz sosyal ukselşi do televiziya şey aktua popular ule bir ruariyan ay iseti adamiyane bim mudmivat ra rasimaşo benu ihrebiyan ანუ აკრიტიკებენ მუდმივად და ლაფს ვცდილობენ რომ დააკნინონ მართლმადებელი ეკლესია ამიტომ ამის გამო იმიტომ რომ თავისთავად რაღაცებს თავის სახელს არქმევს და აქეთკენ მეორე მხარეს მოკლედ ისა და იმ რელიგიური ორგანიზაციები ისინი რომლებიც თავისთავად უფრო სხვანაირად უყურებენ ამ საკითხს და სხვანაირად მოკლედ აღიქოვენ ამ საკითხს ისე იმატკენ არიან მიდრეკილები და გატაცებულები არიან უფრო მეტად და ამიტომ ვიღებთ რას ახალგაზრდა ჩვენი ახალგაზრდა ადამიანების უფრო უმეტესობა მიყვებიან ამ პოპულარული ადამიანების კვალს თუ კი ის დადის იქ რა თქმა უნდა მეცვიული იქ და რაღაცა რა პრობლემა თუ კი ის არის ნუ ასეთი ორგანიზაცია კი იცით ახალ ბოლოს ჩამოყალიბებული ორგანიზაცია სადაც უამრავმა ჩვენმა ახალგაზრდა ადამიანმა ხო აბა გაიხსენეთ უამრავმა ჩვენმა ახალგაზრდა ადამიანმა ვაშკაცმა ბიჭებმა იმის გამო რომ ქვეყანას არ ქვეყნის სამსახურში არ დამდგარიყვნენ მოკლედ რაღაცა გაუგებარი და გაურკვეველი რაღაცა ისინი აიღეს სასულიერო პირის წოდებები აიღეს მე წარმოიდგინეთ რომ სასულიერო პირის წოდებები აიღეს რამდენად შეიძლება დააკნინო ადამიანმა შენივე ხელი დაგაკნინებინონ ის რაც საუკუნეების მანძილზე მოტანილი არის იმითი აი რომ შეგვენახა და რაღაცნაირად ღირებული და ფასეული ყოფილიყო ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ აი დღეს დღევანდელი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი მდგომარეობა ზუსტად აქედან არის გამომდინარე, რომ ჩვენ შევეცდებით აი ამ საუბრებში წარმოვაჩინოთ რა. უკვე აი ეს შევიმეცნოთ თავისაგან, ანუ ღმერთი როგორც სამებით სამებაში დიდებული ამას დოგმატურ სწავლებას მოკლედ მივაშველიებთ და როგორ არის მართლმადიდებლური სწავლება და შემდეგ რა თქმა უნდა ყველაზე მთავარი სწავლება ადამიანს ჩვენ ვინ ვართ როგორები ვიყავით სამოთხეში რა მოხდა მერე როგორ დავეცით დღეს როგორ გრძელდება ჩვენი ცხოვრება და ეკლესიის ისტორიიდან მოკლედ მოყვანილი ესეთი მაგალითები გვექნება რა და საბოლოო ჯამში მინდა რომ თქვა რომ ეს სწავლება ანუ სახარებისეული მცნებების და ეს სწავლება არის როგორც აი ყველაზე დიდი მკურნალის ქრისტეს და მისი ეკლესიის მაკურნებელი რჩევები. აი ჩვენი ეს საუბარი იქნება ეს რჩევები. ჩვენ ურჩევთ ადამიანებს რომ როგორ გააკეთო. ეს არ იქნება ჩვენი ხომ იხვით ანუ სწავლება ისეთი რომ ჩვენ რაღაცას ჭკუა უნდა დავარიგოთ და ხომ იხვდი რაღაცა. ჩვენ ეს არის როგორც ეკლესია მაცხოვარი არავის ძალით არ ახობდა სარწმუნოებას მიხვდით. უბრალოდ მას ის აძლევდა ადამიანებს წორ მიმართულებას და რჩევებს. ადამიანმა თვითონ უნდა გააკეთოს არჩევანი რა უნდა მას საკუთარ ცხოვრებაში. მაგრამ კიდევ ვიძახი შეუძლებელია მართლმადიდებლური სწავლების მიღება და სულის გამოჯამთელება თუ კი ადამიანი პირველი ნაწილი არ აღიქვას რომ მას დღეს რაღაცა ჭირს და მას ჭირდება მკურნალობა. თუ კი მე მკურნალობა არ მჭირდება, მაშინ ეკლესიას არ მჭირდება, არ ჭირდება მოკლედ ადამიანს. მოკლედ ეს მინდოდა პირველი მოკლედ საუბარი რომ შემდგარიყო და მე დღეს ვისაუბრე იმის შესახებ რომ გამემართლებინა ჩვენი ისე იგი ამ დაწყებული საკვირაო სკოლის არსებობა. რაზე უნდა ვისაუბროთ, რა უნდა ვაკეთოთ და რა არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი არის რომ საკუთარი სული გადავირჩინოთ და ის ადამიანები, ვინც მოკლედ ჩვენ
გვისმენენ და ის ადამიანები, ვინც მოკლედ ვისაც ენდომება და სურვილი ექნება საკუთარი სულს ყურადღებით შეხედონ და მოკლედ თუ ისინიც მიხვდებიან რომ სული არის ადამიანის სამკურნალო, მათაც დაადგენენ ამ ქრისტეს მაცხოვნებელ გზას. მოკლედ მშვიდობა ქონდეთ ყველას და მოკლედ შემდეგი საუბრისთვის მოვემზადოთ კვირას ისევ, მოკლედ 4 საათზე გვექნება საუბარი. Dalı çöyle de karı bulayım.